ვინც ოჯახის პირობებში ამზადებენ პროდუქტს, ხადია, მათ ესე პირდაპირ გაუჭირდებათ ევროპის ბაზარზე გასვლა. თუ აწარმოებს ცხოველური წარმოშობის პროდუქტს, პირუტყვთან უნდა ქონდეს მაქსიმალურად ეს ჰიგიენის ელემენტარული ნორმები, დაცული ხელების დაბანი დაწყებული ცურის ჩამობანვით, ანტი, ვთქვათ, სადეზინფექციო საშუალებების გამოყენებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ასევე, ვთქვათ, ყველის მომზადების პროცესშიც უნდა დაიცვას ეს ჰიგიენური პირობები და საერთო ჯამში საკუთარი ბრენდით, როდესაც გამოვა ბაზარზე, ის უკვე პასუხისმგებლობას იღებს, რომ ის ბრენდს არ შეარცხოს. დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა არის ჩვენთვის ევროკავშირის ბაზარი და სოფლის მეურნეობა. აი ამათი მჭიდრო თანამშრომლობისთვის და ეფექტიანობისთვის საჭიროა ზუსტად ყველა ინსტიტუცია იყოს ჩართული. ჰასპი არ არის მხოლოდ სტანდარტი. თუ ჩვენ მივდივართ ევროპის გზაზე, ევროპის კანონმდებლობაზე, მაშინ მენტალურადაც ძალიან ძალიან დიდი გარდატეხა გვჭირდება. თუ ევროკავშირმა დაგიმეგობრა, შეგიშვა და ადგილი დაიმკვიდრა, უკვე სტაბილურობის განცდა გაქვს.